არ შეგიძლია ხო სიყვარული ცხოვრება? არ შეგიძლია ხო? შენ შეგიძლიათ აი ეს, აი შეგიძლია თქვენ, აი გადმოყრა სახლებიდან პიანინოების, ჩემოდნების, პატრულის, სოდი, რამე ბახ, ბუხ, მერე წასდა საქართველოს გაუმარჯოს რა. აი შეგიძლიათ მაგრად რა. დიდი მადლობა თქვენს მინდა გითხრათ, დიდი მადლობა ჩემ დაბადების დღეზე და ძალიან დიდი მადლობა თქვენს მინდაც მოგიხადოთ, იმიტომ რომ მაინც ერთ ენაზე ვლაპარაკობთ. ერთ ენაზე რომ ვლაპარაკობთ, ხოლო და ხოლო და ამიტომ. გამარჯობათ. გილოცავ დაბადების დღეს და ძალიან კარგად და მშვენივრად და არაჩოლებრივად ჩატარებულ კონცერტს გილოცავ. ვაიმე ზიაკახი, თქვენი ჭირიმე, როგორ გამახარეთ, თქვენი ჭირიმე. გიცანი ბიჭო. გიცანი თქვენ, როგორ ვერ გიცნობთ, კაცო. გილოცავ. მიყარხარ ზიაკახი. გამოსვლას გისურვებ და ბედნიერებას. მაღალი დონის კონცერტი იყო. ძალიან მომეწონა და მიხარია. ბედნიერება რა არისო, ხო იცი? ბედნიერება ჩემი აზრით ძალიან კარგად თქვა. ქალბატონმა ნანა ჩაჩუამ ბედნიერება სულის მდგომარეობა. ბედნიერი ხართ, რომ მეკითხებიან ჟურნალისტები. თქვენ ბედნიერი ხართ? სარკის გრის ან რამელიმე ჟურნალისტები ხო იციან ხოლმე? როგორ ფიქრობთ რა არის ბედნიერება? თქვენ ბედნიერი ხართ? მინდა გითხრათ რომ ბედნიერი ვარ, დიახაც რომ. ჩემო გრეჩ. ხო ნანუკა. ბედნიერო ჩემო გრეჩ. გენაცვალეს. შენ გაიხარე ჩემო ნიჭიერო და მაგარო შენ. გენაცვალე. როგორი მაგარი ხარ. მიყვარხარ და ვგიჟდები ჩენზე ძალიან მაგარო ლომო შენ. შენი ჭირიმე ნანუკა. ჩემო ბედნიერო კაცო. გიორგი. გისმენ? შენ ეს ორი თვია ხსო ხსო და დიდი სიყვარული ჯაჭვი მოგწოვე. ქართველი ხალხი გაერთიანე. გაიხარო შენმა დედამ, გაიხარო შენი გაზრდისთვის, შენი ძმის გაზრდისთვის. გივი მომდივართ ხაზის, გივი. პრინციპში გივი აღარ ქვია, მას ქვია ი. გია. გისმენთ? როგორ ახარ ჩემო უკრო? მადლობთ. კოკა დაუშვილი? ჩირიკო ვარ, ჩი. გაიხარე. ჰერო. რა ვიცი, როგორ ვიქნები? აუ, წლების ჯანმრთელობაში საყვარელი. მადლობთ, ჩემო კაცო. ჩემი ნინუკი, ირინკა, ჭირიმე თქვი. როცა წავალ ამ ქვეყნიდან მე ვიქნები მუდამ თქვენთან. თქვენს რომ მოყვალთ, იქ დაგხვდებით. მე გაგიღებთ კარებს ხმართთან. გისმენთ? ოდების ზეს ლაშოვოჩ კარტიშვილი. ლაშა. გაგიმარჯოს, ჩემო კარგო ადამიანო. მრავალ და ეს არის წარმატება, გამარჯობა. მადლობთ, მადლობთ. ესეთი ბედნიერი 13 რიცხვისთვის. გამარჯობა, შემოგელე თილათი თათარაშვილი გირეკავ ამერიკიდან. გაიხარე, გაიხარე, ჩემო კარგო. გენაცვალე, გილოცავ ბედნიერება, ჯანმრთელობა და სიხარული. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. როგორ გამახარეთ ძალიან. კი გაკეთე, ხო ერთი ის არის რომ ბევრი შემეშველე, რომ აქ ყველას დაუმტკიცე რა ხდება საქართველოში. აქ ცოცხლზე გადამშდარი კუდიანები ატარებენ არჩევნებს, გია შემოგევლე. ისეთი სიტუაცია, გიყვარხარ, ყველას გიყვარხარ და ერთ რაღაცას თქო, ძალიან თქო, ლევანი ძალიან მიყვარს, გაითვალისწინოს. ჩვენ ისედაც ჩარეცხილებას კი არა, წაწაღებულებას ვლითავს. გია, ქვეყნის მოქალაქეებს, გია ამერიკის და გერმანიის არც ერთი არ მინდა. მერკელი ვარ გვარად, არაფერი არ მინდა, სახში მინდა. გენაცვალე შენ. ის ამის იმედი მომეცი შენ და ძალიან ხო ლევანის რომ ემიგრაციას ნუ დაგვივიწყებე რა და ჩაგვდეთ იმ მოძრაობაში, რა თქვენ აქეთ გჭირდებათ. ალო. დიახ. გია, თამუნა ვარ, შენ გელია, გამარჯობა. გამარჯობა, თამუნია, რომიდან მირეკავ? ხო, ხო. როგორ ახარ, ჩემო კარგო? კარგად, კარგად. ზანგულად შეყებული ვარ, იცი როგორ ის აი წარმოიდგინე, ყველა იგივე ემოცია, რაც თქვენ გაქვთ, თქო ზიხარ მარტო რომში. გაიხარე, ძმაო, დიმა ღვთისიაშვილი. ვაღ, დიმა, გაიხარე, ჩემო კარგო, დიმა ღვთისიაშვილი, ჩემი ბავშვობის მეგობარი და სხვათაშორის ერთად ბავშვობიდან, აი პიონერ სასახლიდან მოდივართ ერთად. გია, გამარჯობა, გენაცვალე. გამარჯობა. ჯანوار ბაგრატიონე. აა, გამარჯობა, ძია ჯანო. აი, ძლივს გამოვედი, გია, თორე ამდღეს ვიდოდა ადრე დაგლაპარაკებოდი, მაგრამ არავიშო, ძია ჯანო. გულწრფელად ვიდა მოგილოცო დაბადების დღე. მადლობთ.
და მადლობა გითხრა შენი საგუძი და საგუძოც აკეთებ გენაცვალე. მადლობ ძიაჯანი. შენ ამ რამოდენმე დღეში მოახერხე ის რაც დღემდე ვერ მოახერხა ვერც ოპოზიცია და ვერც პოზიცია. შენ ფაქტიურად გაერთიანებ მთელ საქართველოს. ერთ მიზნას, ერთ სულაც და ერთ ნებას არის უფალი, არის სიტყვა, არის სიმართლე, არის ზნეობა, არის რწმენა, არის სინათლე. არ მიღალატოთ, არ დამტოვოთ, თქვენ გამიმართლეთ, ჩვენ ჩვენსას ვიტყვით, გავაკეთებთ და გამიმარჯვებთ. გამარჯობა, ჩემო გია. გამარჯობათ. ნიკოლადიაშვილი, თუ გახსოვთ ასეთი. როგორ არ მახსოვს, კაცო? შენ შემოგევლე. გაიხარე, გაიხარე. თქვენ გენაცვალეთ, ბატონო ნიკო, თქვენ გენაცვალეთ. აი შევთვის რა არის, იცი რომ ქუთაისში ხიდი აშენეს, მოდი რა ერთვის, აი ჯუჟუ ნაცვლმა, აი თქვენ გაიხარეთ. აი ეს არის ეს, რა გავაკეთო, სხვა, როგორ შეიძლება ნიუ-იორკიდან ადამიანმა სალამურით გვიმღერა, სალამურით ჩაგვეხუტა და სალამურით მოგვესიყვარულა და მეტი რა შეიძლება. რა შეიძლება მეტი გაკეთდეს მიხო? დია. იმო კარგო კაცო, ნიკუშა ვარ. ნიკუშ, როგორ ახარ, ჩემო ოქროს კაცო? სილაღის ნაპერწყალი დააბრუნე დღეში იქ ბავშვებში და ჩვენ შესუყვებაში. რამხელა სიყვარული მიიღე დღეში? ძალიან დიდი. ხალხისგან, ადამიანებისგან. ძალიან გულება გაკყვება კიდე იმძალათ რომ სამართლის დაცვა შეძლო ყოველთვის. არ ნახავს ჩემი პროდიუსერი რომ არსებობს კადრები თურმე ისე ვერ გამოვედეთ, ვერ გამოდიან ამ სიტუაციიდან რომ ისევ როგორ არსებობს, როგორ იწერენ მანქანების ნომრებს, როგორ უღებენ სურათებს ადამიანებს, როგორ აი ამ კადრებს ჩვენ შემოგთავაზებთ თვითონ ეს კადრები არსებობს და ძალიან გთხოვთ რა, გეყოფათ რა ხალხო რა. გეყოფათ რა ესეთი ჩათალახური ცხოვრება, მართლა გეყოფათ რა. გეყოფათ, დაასვენეთ თქვენი თავის და ჩვენც დაგვასვენეთ რა. გეყოფათ! ვერ დაგაღუპინებ შენ ქვეყანას, შენ ვიღაც ვირთხავ. რა გინდა ჩვენგან ბოლო-ბოლო, რა გინდა გვითხარ? მე მინდა რომ ქართველს უყვარდეს ქართველი, მე მინდა ხვალ დილა გათენდეს ნათელი. Thank you.